უხურებ თუ კითხვი რომ ვიღაცურებს ნეტავისი დავალებით ქონებასდებთ გამალებით ბოლოს თუ კი ამოგვასხა მერე არ თქვათ რამ გაასხა სტადიონი მთელი ბაზა ყველაფერი ჩაირაზა მომავლის ფეხბურთი ას ხოში დაკარგეს როდესაც ეს სპორტიც ხესავით გადარგეს მომარჩი ჩადეს ყველაფერი ამიტომ ახლა გასამართლებელ მიზეზებს მარტავ მე ჩემი ქვეყნის ფორმა მაცვია მაგრამ ბაქშიდებს ფედერაცია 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 ბანკში ჩადეს ქუდი ბუცი ნეტავ ხელვას რისთვის უცდი გამიყიდეს დანსაცმელი ვეღარავარ კარგი მწველი უნდა დავე ლოდო ივლის როცა ყველა ტრუსით ივლის ვერ პოულობ კარის ბადეს ალბათ კართან ერთად ჩადეს ჩელებას პენალტით ჩივაძის ბასებით ტრასების ტრასებით გაზარდეს ბასები ბანკის ლის გამოსატანად დავეცებ თავდევს პარაცხელიას ხადაღადებს ხალხის გონება თხოვ შემოკარგო ამ ლომბარდებში არ დაგვიკარგო არ დაგვიკარგო თხოვ შემოკარგო არ დაგვიკარგო თხოვ